ესპორტ უნისანახაობა არ არის. აქ ჩვენი ქართული ეროვნული ტრადიცია ცეკვაში უნდა აისახოს. შერკინებულ წყვილთა შორის ქალი რომ გამოჩდება და მანდილს ჩააგდებს, დაძევებას ნიშნავს. მოპაექრებს უფლება აღარ აქვს, თუნდაც ერთი ნაბიჯი გადადგან წინ. აი ბრძოლის წყურული, ბრძოლის ჟინი და ამ დიდებული ტრადიციის მთელი არსი უზუსტესი ქორეოგრაფიული ილეთებით ხასიათში უნდა გადმოიცეს. გასაგებია, ხო? აბა დავიწყოთ.